ბატონო გია, სანამ დავიწყებთ, ერთი შეკითხვა მაქვს. წინა თემას ეხებოდა, თუმცა ამ თემასთანაც კიდო ახლოს არის. თქვა თქვენ ძალების ფოთლების ჩამოცვენაზე და აქედან წარმოქმნილ შომპალაზე. თუ შეიძლება თქვა ჩვენს ნაკვეთზე შევიტანოთ სხვა ადგილიდან, მაგალითად ტყეში ჩამოცვენილი ფოთლები მოაგროვოთ და იქ შევიტანოთ. ეს დამატებით სტიმულს მიცემს იქ ამ პროცესებს, თუ აი სადაც ავიღებთ იმ ადგილს დავაზიანებთ. თუ აი საკითხი მომიწონეს. იმას რა თქმა უნდა დავაზიანებთ, მაგრამ ერთჯერადად ეგეთი რაღაცები ალბათ მაინც შეიძლება. მაგრამ უბრალოდ არ უნდა გჭირდებოდეთ რა. თუ ყველაფერი კარგად არის თქვენ ნაკვეთში, აღარ გექნებათ ეგეთი საჭიროება. გასაგებია. მადლობთ, გაიხარით. გამარჯობა. კარგი მარცხს და. გია, სანამ დავიწყეთ, მე ერთს კიდევ ვიტყვი მაშინ, რომ აი თითქმის ყველა საკითხს შევეხეთ, ხო? მიწის ზემოთ, ესე იგი, ბალახის საფარი როგორ გავაკეთოთ, ხარსაცავი კულტურები, მაგრამ იქნება ერთი ან ცოტა ხანი ან ერთი გადაცემა რაღაცა. მიწის ქვეშა სტრუქტურა როგორ ჩამოვაყალიბოთ? ფესვები, ცოცხლები, მდარი. მე გასახებ, იმიტომ რომ ამას ჩვენ ვაკეთებთ. ვაკეთებთ, იმითი ვაკეთებთ, რომ ეს ორმაგი საფარველი გვაქვს. ეს უკვე ავტომატურად აკეთებს ყველაფერს იქ. ხო, რამე დამატებითი სარჭირდება, ხო? არა, ანუ ახლა აკრძალების გამეორება არ მიყვარს, მაგრამ ნუ მაინც გავიმეორებ, რომ არ უნდა შევიტანოთ ეგ ქიმიური საზუკები, არ უნდა შევიტანოთ ჰერბიციდები. ხო, არა, მაგაზე არც არის საუბარი, უბრალოდ აი მაგალითად აი დღეს მიწა ვაშლა რომ გამომიგზავნე, ხო? აი ასეთი რაღაცებით გამდიდრება. მიწის ქვეშა სამყარო. იცი რა შეასაქმე. ბუნებრივად ყველა ადგილზე არის ძალიან მრავალფეროვანი ბალახის საფარი. დავიცი და ძამოა ბევრი რამე, მაგრამ თუ რატომღაც მე მჭირდება რომ იქ იყოს მიწა ვაშლა ან ამარანდი ან რაღაცა სხვა, რა თქმა უნდა ამას დავწესა. თქვენ ხორები მინდა იქ რომ ყავდეს გაშვებული, აუცილებლად დავწესა მაშინ მიწა ვაშლას. ისედაც კარგია განა არა, მაგრამ სხვა რამეც არის კარგი. არ არის აუცილებელი რომ გინდა თუ არა, არა თუ გინდა უნდა დაატეს, რა თქმა უნდა, ზარაფერს არ გააფიჭებს. დღეს მინდა რომ ვისაუბროთ ჩემთვის ალბათ ყველაზე გამარჯობალება, ყველაზე მნიშვნელოვან თემაზე, ეს არის ვენახი. ორი მხრიდან ვილაპარაკებ, ერთი თუ რა ერქვა ისტორიულ, რა ერქვა ისტორიულად საქართველოში ვენახი და მეორე აი ამ რეგენერაციული მეთოდიკის თვალსაზრისით რა უნდა გავაკეთოთ საიმისოდ, რომ იქ ყველაფერი კარგად იყოს. დიო გამარჯობა. გაგიმარჯოს ღმერთმა, გაგიმარჯოს. აი ეხლა ვარ გაოცებული. ხო, ოცნი გავხდით რა. საქართველოში ვენახი ერქვა ხეზე აშვებულ ვას. კონკრეტულ დაბლობზე ძირითადად ორ ხეს იყენებდნენ ამისთვის. ეს იყო თხმელა იმერულად, თხმელა გურულად და ქართულ სალიტერატურო ენაზე მურყანი. ეს ერთი მცენარე, ჯერ ამაზე გეტყვით ახლა რატო არის ეს კარგი. ჯერ ერთი ძალიან ადვილად ემორჩილება სხვას. ამას რომ ამბობ ხოლმე ციტრას გულის ხო, ზოგიერთი ხე ისეთია, რომ როგორც კი გასხლავ, სულ ცოტა ხანში გახმება. არის ესეთია მაგალითად ბალი, ესეთია კაკალი. ხო,
და კიდევ არის ესეთები. ამას რაც გინდა ის უკვე. ამოიღრის, ძირში მოჭრი მაინც ამოიღრის. ეს ერთი კარგი თვისება. მეორე ის რომ მივხვდათ იმისა რომ ეს ხე არ არის პარკოსანი ძალიან აქტიური აზოტ ფიქსატორია. მესამე გამოყოფს რაღაცა ფის და კიდევ ეთერზეთებს, რომელიც როგორც ჩანს აქტიურად აფთხობს რაღაც მავნებლებს, რომლებმაც შეიძლება მერე ვაზი დააზიანო. მეორე მცენარე, მეორე ხე, რასაც იყენებენ, ეს არის კოლხური ხულმა. ეს არის ძალიან წვრილნაყოფა. ციფდება გვიან შემოდგომაზე, მაგრამ ჯობია თუ მოიკრიბება ყინვების მერე, აი მაშინ ტკბება ძალიან, ხო? მე ძალიან მიყვარს. ეს აზოტ ფიქსატორი არ არის, მაგრამ ნუ არ ვიცი რატომ. აი აფხაზეთში, სამეგრელოში, გურიაში, აი თირთად ამ ორ ხეზე იყო ვენახი გაშენებული. მე ძალიან ხშირად ვამბობ ხოლმე ერთ ესეთ ამბავს, რომ ჩვენ ძალიან უნდა ვეცადოთ იმის გარკვევას, თუ რა მოსწონს იმ მცენარეს, რომლის მოყვანასაც ვაპირებ, რა არის იმისთვის ბუნებრივად კარგი საცხოვრებელი პირობები, პირობითად ვთქვათ. ლაზი ბუნებაში ცალკე არ სად არის დება. ის აუცილებლად იზრდება ხეზე. და თან არა ყველა ხეზე. მე ბავშვობაში ძალიან ბევრს დავდიოდი ხოლმე სხვადასხვა ადგილებში და ნუ განსაკუთრებით ახლა ჩემს სოფელში ცხენისწყლის ნაპირებზე. იქ ბევრია ძალიან ეს ველური ვაზი. და მიუხედავად იმისა, რომ იქ სხვა ხეც ბევრია, კიდა თუ არა ამ თხმელაზე უყარს გასვლა და სხვებზე არის ხოლმე, მაგრამ ძალიან იშვიათად და ამ თხმელაზე კი კარგადაც ისხავს, თავს ძალიან კარგად გრძნობს. ის რომ ახლა საქართველოში გავრცელებულია აი ესეთი მევენახეობა შპალერზე, ეგრეთ წოდებული შპალერზე, ეს გამოიწვია ერთმა ძალიან სამწუხარო ფაქტმა. როდესაც გავრცელდა ჩვენთან ეს ფილოქსერა და გადახდა მთელი ვენახები დასავლეთშიც და აღმოსავლეთშიც, იქ პრანგების ჯგუფმა დაიწყო ამ ამერიკულ მწარეს ადიდეზე ქართული ჯიშების მოყნობა და აი ეს ვრცელდებოდა. ეს ძალიანაც კარგი, მაგრამ თან როგორ ჩანს იმათმა შემოიტანეს ეს მოულის წესიც, ისეთი როგორც მათთან იყო და ამას უფრო მეტი პოპულარიზაცია გაუწიეს. და ეს ქართველი გლეხი კიდე შეშინებული იყო, ხო? ახლა მე რაც ვიცოდი, იმითი ყველაფერი გამიხმა, ახლა რა ვქნა, უნდა დაუჯერო იმათ. და მაღლარები ფაქტიურად აღარ დარჩა. ახლა იმის ლაპარაკი, რომ სოკოვანებმაც შეუშალა ხელი ამ მაღლარვას, რომ იქ ნაცარი და ჭრაკი აზიანებდა. ნუ არ მგონია ეს მართალი, იმიტომ რომ მე არ მინახავს, ბევრი მინახავს ხეზე ვაზი, მაგრამ ნაცრი და ჭრაკი დაავადებული არაფერი არ დამინახავს, არც ფოთოლი და არც ნაყოფი. თუმცა თეორიულად ეს შესაძლებელია, რომ მოხდეს. იმიტომ რომ ჩვენ ესე მარტივად არ უნდა შევხედოთ საქმეს, რომ ხეზე მიუხვი ვაზი და მორჩა, მერე ყველაფერი თავისით არის მარტო მიდი და მოკრა. იქ ბევრი რამე არის გასაკეთებელი ამის გარდა და ამაზე აუცილებლად ვისაუბრებთ ჩვენ დღეს.
სხვა სახის მევენახეობაც საქართველოში იყო სარზე, ვაზი. ნუ ეს მე ვფიქრობ, რომ რა ვიცი, რაღაცა კომპრომისია. იყო ხარდანზე ვაზი. ესე ძალიან უცნაური რამეა. ლეჩხუმში იყო ეს. ესეთი მევენახეობა გავრცელებული. მოჭრიდნენ ტყეში, მუხას მოიტანდნენ, დაასობდნენ თავის ეზოში. და ამ ხმელ მუხაზე უშვებდნენ ვაზს. ეს ეხა ფაქტიურად ხეივანი არის. მუხას, იმიტომ რომ მუხა დიდხანს ლებს სხვა ხეებთან შედარებით. ეს ერთადერთი რის გამოც შეიძლება ადამიანმა თქვას, რომ არ მინდა ეს მაღალი ვენახი, ჩემი აზრით არის მხოლოდ ის, რომ იფიქროს, რომ მოკრება გაუჭირდება და მოვლაც. თორე სხვა მხრივ, აი, ეს ძალიან დიდი უპირატესობა აქვს. აი ამ შპალერულ ტიპთან შედარებით. მოდი ხა ჯერ ჩამოვთვლი ამ უპირატესობებს. მას ჯერ ერთი ის, რომ აი სოკოვანების გავრცელება ესეთ ვაზზე ძალიან გართულებულია. გართულებულია ძალიან უბრალო მიზეზის გამო, რომ ეს ნიადაგიდან აორთქლებული წყალი ძირითადად გამოიწვეთება იმ ხის ფოთოლზე, რომელზეც ვაზი გვაქვს გაშვებული, და არა ვაზის ფოთოლზე. ეს რა თქმა უნდა არ არის აბსოლუტური დაცვა სოკოვანებისგან, მაგრამ არის საკმაოდ საიმედო დაცვა. მეორე უპირატესობა, ყველა მცენარის მიწის ზედა და მიწის ქვეშა ნაწილები რაღაცა პროპორციულ დამოკიდებულებაში არიან ერთმანეთთან. აი თუ ჩვენ მცენარის მიწისა და ნაწილს დავაპატარავებთ, ნუ გავსხლავთ, ანუ შეიძლება მოვიჭრით, შესაბამისად პატარავდება მიწისქვეშა ნაწილები, ანუ ფესვები. ფესვების დიდი ნაწილი კვდება ესე დროს. როდესაც აი ეს შპალერზე გვაქვს ვაზი, სადაც 2 მეტრიც არ არის ხოლმე ხო ვაზის სიმაღლე, სადაც ეს მრავალწლიანი ნაწილი ვაზის ძალიან პატარა, იქ რა თქმა უნდა ფესვებიც არის შესაბამისად პატარა. პატარა ფესვები კი ნიშნავს იმას, რომ უჭირს ვას წყლის მიღებაც, უჭირს მინერალების ათვისებაც. ზოგიერთი მინერალი შეიძლება ძალიან ღრმად არის და კარგ შემთხვევაში შეეძლო ვაზის ფესვებს იქამდე ჩაეხციო, მაგრამ ამ შპალერის შემთხვევაში ეს შეუძლებელია უკვე. მეორე, აი ამ მრავალწლიან ნაწილებში მცენარეები ქმნიან მარაგებს საკვები ნივთიერებებისაც, კიდევ რაღაც ისეთი ნივთიერებების, რომლებიც ჭირდება თავდასაცავად მავნებლის ან ავადმყოფობისგან. და რა თქმა უნდა, ხეზე შეშვებულ თავისუფლად ვაზს შეუდარებლად მეტი აქვს ეს შესაძლებლობა, იმიტომ რომ შეუტარებლად დიდია იქ ეს მრავალწლიანი ნაწილები. იმაზე ფიქრი, რომ ვაზი დაიჩაგრება ამ ხის ჭრილის გამო, არ ღირს, იმიტომ რომ ვაზი ძალიან მოქნილი მცენარეა და ძალიან კარგად მოახერხებს, რომ ზევიდან მოექცეს ამ ხეს და
თვითონ არ დარჩეს მზის გარეშე. არი თუ არა საჭირო ხელზე გაშვებული ვაზის ან გასვლა ან შეწავლა ან რაღაც. ჩემი გამოცდილებით ამ კითხვაზე პასუხი არის, რომ არა. გასვლა შეიძლება ხანდახან რამდენიმე წელწადში ერთხელ მაინც გახდეს საჭირო. მაგრამ შეწავლა კიდე ის ოპერაცია, რომელსაც დაკავებას ეძახიან, ეს თუ გაქვთ შეხება ვენახთან, გეცოდინებათ ეს რა არის. მაშ გასვლის შემდეგ ანუ ვაზის სანაკოფერ გაზ გადმოხუნავენ და ისე ამაგრებენ მავთულზე. აი თუ არ გადმოხუნეს, მაშინ მოსავლიანობა ძალიან მცირდება. ამის მიზეზი არის ის, რომ როდესაც მცენარე თავისუფლად იზრდება სიმაღლეში, ანუ ვერტიკალურად, ის არ ფიქრობს, ფიქრობს კი დასაგებია როცა და უცნაურად ცელს ფიქრობს მცენარე, მაგრამ არ ფიქრობს გამრავლებაზე. ესე იგი არ ფიქრობს ნაყოფის გამოღებაზე, ის ფიქრობს გასტაზე. და თუ კი მცენარეს ზუმერთი ეს მარტო ვაზზე არ არის, ეს ხანდახან არის ვთქვათ, რომ ვაშლი არის ხავს, აი თუ გადმოუღუნავთ ტოტებს, აუცილებლად დაიწყებს ძალიან აქტიურად სხმიერობას. თუმცა თვითონ მცენარისთვის ეს არ არის ძალიან ხელსაყრელი მდგომარეობა და ის შეიძლება დაიჩაგროს ამის გამო და სიცოცხლის ხანგრძლივობაც დაიკვარიანა ჯეომცირდეს. აი ხეზე ვაზს არ ჭირდება ეს გადმოწვენა, იმიტომ რომ ვაზი ძალიან სწრაფად მზარდი მცენარეა. როგორც კი ის გადაასრებს თავის საყრდენ ხეს, მისი ეს ლერწები გადმოეკიდება, თავისით ხდება ის, რასაც ამ თანამედროვე მევენახეობაში ესე ვაკეთებთ ხოლმე, გადმოვწევთ და დავამაგრებთ. და ამ გადმოკიდებულ ლერწებზე არის ზუსტად ძალიან კარგი ხმა. ახლა ვფიქრობ, კიდე რა შეიძლება იყოს იმის მიზეზი, რომ ადამიანმა თქვას, რომ რა თქმა ეს ახალი ვაზი. ნუ ერთი ინერცია უბრალოდ ახლა დამკვიდრებულია ეს დაბლარი, ეს პანელის ფორმა და ინერციას დიდი ძალა აქვს, რა თქმა უნდა. მაგრამ ამას გაბედული ადამიანი გადალახავს. მაგრამ აი მართლა რამე დამაბრკოლებელი შეიძლება იყოს, აი ამაზე ვფიქრობ. მე კურიაში გამიგია მაგალითად, რომ ხეზე ვაზის მოვლა იყო ძნელი. ამას ეძახდნენ ვაზის გაკეთებას. თუ ძალიან კარგი ხეზე გამსვლელი უნდა ყოფილიყო ადამიანი და დიდხანს უნდებოდნენ თურმე. ეს მე გადმოცემით ვიცი, მეტონ არ მინახავს რას ეძახიან ამ ვაზის გაკეთებას. მართალი გითხრათ, კურიაში მე მგონი აღარც დარჩა ხეზე ვაზი გარდა ადესისა. აი ვისაც ესეთი ფიქრები აფერხებს მაღლარის გაშენებისკენ, მე შემიძლია ვუთხრა ესეთი რამე, რომ შეიძლება ხეები ისე შევარჩიოთ, რომ ძალიან ადვილი იყოს მოკლებაც და ძალიან ადვილი იყოს თუ გჭირდება გინდა თუ არა რომ უნდა გავსვლათ გასვლაც. აი ალუბალზე ვაზი და ძალიან კარგად ქნობს თავს, კომისზე, შატზე, თხილზე. ეხლა მე ჩამოვთვალე ის ხეები, რომლებიც შეგვიძლია 3-4 მეტრის
ზევით აღარც გაუშვათ. და ხეზე ასვლაც კი არ დაგჭირდება. რაღაცა გასაშლელ კიბას მიადგავდა, ყველაფერს მიტრდება ადამიანი, ხო? მე ხლაკ მარტო ის არ მალაპარაკებს, რომ ეს ძალიან შეამცირებს დანახარჯებს. შეცამლა პრაქტიკულად არ ჭირდება. პრაქტიკულად კი არ ჭირდება. ასე თუ ასე. შრომა გაცილებით ნაკლებია. კი ამას აღარ კითხულობ, რომ თუთაზე თუ არ კარგია. აა, ოდიში ეხლავე. სუბი კიჩხრის ხალის ვისაც შეიძლება მიკროფონი გამორჩილ ბატონი გიხარდი. თუთაზე, ო, თუთაზე არის ძალიან კარგად ვაზ, აი ძალიან. ერთ-ერთი საუკეთესოა თუთავაზის შესაძლებლად. ბალზი არის კიდე ძალიან კარგი, თუთაც კიდე კარგია, იმიტომ რომ შეგიძლიათ რომ მისი სიმაღლე აკონტროლოთ. აი ბაბლის შემთხვევაში ესე, თუმცა ახლა თანამედროვეში შევი რაც შემოვიდა ევროპიდან არის არც ისე მაღალი ჯიშების და მე თქმა უნდა ამაც შეიძლება ბალზე. აი ერთხელ მეგობარს გურიაში ჰქონდა ერთი ძილი უზარმაზარი ბალი და ზეთ კონდა შეხებული ჩხავერი და ყოველ წელიწად ამ ერთი ძილიდან კრებდა 800-დან 1000 კილოგრამამდე ხურძენს. მე ნუ ეს ბალი გახმა და ახლომახლო სხვა ხე არი ხო და სახლთან ახლოს ედგა ეს ბალი და ჩხავერი და ამიტომ ეს 800-იც მე დარჩა ასე საყრდენის გარეშე და გახმა ისიც. А то вот ехла, амис мокреба ძნელი იქნებოდა. მაგრამ ერთი ძირიდან ეხა ტონა ყურზენი, ხო, რაღაცას მოახერხებდა, მოიფიქრებდა. მოკრე. ის რომ ეს ნამდვილად ასე იყო. ძალიან ბევრი ეთნოგრაფიული ჩანაწერი დანაც ჩანს და კიდე იქიდან რომ გიტელი ხომ გინახავთ ყველას ეს დაწნული წვეტიანი კალათი. ეს გიტელი იყო ყურძნის საკრები საშუალება. და წვეტი რატო ქონდა თქვით? რომ როდესაც ხეზე ასული ადამიანი იმას თოკი ჩამოუშვებს, სხვა თოთებში ადვილად გაძვრება ბრტყელძირიანი კალათი. მოედება იმ თოთებს და შეიძლება გადაბრუნდეს და ის ყურძენი გადმოიხაროს. ამიტომ იყო ეს წვეტია. ეს მხოლოდ და მხოლოდ ხიდან რაღაცის დასაშვებად არის ეს წვეტი საჭირო. თუ ისე ძალიან მოუხერხებელია იმას სხვა რამეში ვერ გამოიყენებ, ვერ დადგავ მიწაზე. ყანცის არ იყოს. სანამ არ დაცლი ვერ დადგავ, ხო? და სიმღერა კიდე ეს აგიტელი, როული სიმღერა ხო ეს? რთველი დროს იკრიფებოდა. ნადი იკრიფებოდა ამ დროს და ისე იკრიფებოდა ვენახია. და იმ სიმაღლეზე ასვლა ალბათ ყველას არ შეეძლო. მაგრამ აი ხომ გითხარით, სრულებით არ არის აუცილებელი. ძალიან თავისუფლად შეგიძლიათ ისეთი ვენახი გააშენოთ, მაღლარი. რომელსაც თავისუფლად შეწყვეტებით მოსაკრებადაც და თუ მაინდა მაინც მოულა გახდება საჭირო მოსაკრებადაც. მაგრამ აი თავიდანვე ვთქვი მე რომ ესე მარტივად საქმეს არ უნდა შევხედოთ და არ უნდა ვიფიქროთ რომ აი დავრგე ხე, მიურგე იმას ვაზი და აი ყველაფერი თავისით კარგად იქნება. აუცილებლად ამას ჭირდება მოვლა. ჩვენ აუცილებლად უნდა მოვახერხოთ, რომ იყოს ნიადაგის ორმაგი საფარველი. ასე ზუნკუდარი საფარველი, ანუ მულჩი. ეს თავისთავად გაჩნდება თუ ჩვენ არ გავიტანთ იქიდან ამ ჩამოცვენილ ფოთლებს და ამ ბალახს და რაღაცას.
და ბალახის კონტროლზე კი, ბალახის სიმაღლის კონტროლზე კი დაგვჭირდება რაღაცა დაფიქრება. მაგრამ როგორც ისევ აი ზუსტად წინა საუბარზე საუბრობდი, მე მგონი ამაზე ამის შესახებ, რომ თუ იქ გაუშვებ საკონელს, გასაგებია რომ ეს დამატებით საშრომს აჩენს. მაგრამ ეს ხომ სინამდვილეში ძალიან დიდი დამატებითი შემოსავალიც არის. აი 1 ჰექტარი ვენახი არის 1 ჰექტარი საუკეთესო საძოვარი ვენახის პარალელურად. ისე რომ ვენახს კი არ აკლებს რამეს, არამედ პირიქით მატებს. და ეს ვენახიც მატებს პირიქით ამ საძოვარს. აი თავისი ამ ნახევრად მოჩტილობით. კიდევ ის რომ შეგვიძლია ამ ცხოველებს დამატებით რაღაცა ჩამოუკაფოთ კიდევაც ტოტები. თუ გვაქვს იქ მაგალითად თუთა კომში, ისეთი ზრდა არა აქვს ამას, რომ ბევრი ჩამონაკაფი იყოს, მაგრამ აი თურთიდან ბევრი შეიძლება ჩამონაკაფი იყოს, კლედიჩიიდან ბევრი შეიძლება იყოს. და თუ მაინდა მაინც ეს ცხოველი რაღაც ეძნელება, მაშინ შეიძლება ფრინველებზე დაკეთდეს აქცენტი და მაინც კარგია. მაგრამ მაინც ალბათ უმჯობესი იქნება, რომ ვთქვათ რა არის საუკეთესო ვარიანტი და მერე თუ ვინმეს ეს საუკეთესო ვარიანტის განხორციელება არ უჭირს, ეს არ შეუძლია პირიქით და უჭირს, მაშინ დაფიქრდეს ის რა შეიძლება ჩაანაცვლოს, ცოტა უფრო იოლიქსებით. ეხლა ერთი წუთით რაღაც შეკითხვა არის აქ თუთას აბრეშუმის ხვევიასთვის, რომ იყენებენ ასეთ შემთხვევაში გამოდგება ვაზისთვის, ანუ ბოთლებს რო აცლიან თუთას. აი აბრეშუმის სიაზია ლაპარაკი ხო? არა მგონია ხო? არა მგონია რომ გამოდგეს, იმიტომ რომ თუთას სულად გადაბელა და არაფერს არ დაუტოვებ, ის ვაზის მოიჭრება ჯერ ერთი და ხო არა. თუ ვაზისთვის გვაქვს თუთა, უნდა იყოს ვაზისთვის და თუთა უნდა გავსვლათ ისე, როგორც მირჩევნია, რომ იყოს ვაზის საყრდენი. თან რო აბრეშუმი ყვებოდ, ამით ესე არ გამო, მე მგონი ხო. ეს ფრინველებიდან უშუალო ვარიანტში დაგვჭირდება. კი, იმიტომ რომ ლოკოკინა ძალიან სერიოზული პრობლემაა ხოლმე, როგორც კი აი ეს ორმაგი საფარველი გაჩნდება. იმიტომ რომ საუკეთესო პირობებია მისი გამრავლებისთვის. და მრავლდება რა ენახულება. აი დახნულ მიწაზე ლოკოკინა არ არის ხოლმე ესეთი საშიში. იმიტომ რომ არა აქ იმას ეგ საცხოვრებელი პირობები შესაფერისი. და ძალიანაც კარგი გაზე ჩამოს ამ ლოკოკინა მის ბალახი. ჩამოს ამ მიხმა მერე ის ლოკოკინა და მერე პატრონმა ჩამოს კვერცხი და ხორცი. საჭიროა მარიამ დროულობით დაყოლა. სადაც მაინც მე საუკეთესო მგონია, რომ აი ამ მაღლარ ვენახში შეუშვათ იმერული ცხვარი, რამდენიმე გოჭი და ქათამი. აი ეს მგონია საუკეთესო. ჯერ ერთი ამ ლოკოკინებს ქათმებიც მშვენივრად მიირთმევენ. აი ეს იმერული ცხვარი ძალიან კარგი არის რა, ისე ადვილად მოსავლელი, სწრაფად გამრავლდება. აი შეიძლება აი ეს შემოსავალი, რომელიც აი ამ ცხვრისგან იქნება,
ამ ძლად გაუწოდეს ვენასი შემოსავალზე ესე ვერ ვიტყვი, მაგრამ შეიძლება ბევრიც არ დააკლდეს. ოღონდ ამ შემთხვევაში ეხლა გაითიშება ბატონებო, მაგრამ არა უშავს. მე ისა ხო რამდენად იყო მიღებული აღმოსავლეთ საქართველოში ვაზის ხეზე გაეშვება. მე როგორც გამიგია ძალიან იყო ეს მიღებული აღმოსავლეთ საქართველოშიც, თუმცა ეხლა შეიძლება ალბათ არც არის სადმე. ერთი მოკარი ყური რომ ყოფილა სადღაც მუხლანთან თუ არ ვწდები ეს, მაგრამ ვერ გავარკვი ეს სად. ლუკოკინა ბოსნიის გარდა რას უნებს? ლუკოკინა ჩავს ყველანაირ ნორჩ მონაყარს, ხისასაც, ბალახისასაც, ამიტომ ყველაფერს ავნებს. თუ ბევრია, თუ ცოტა არაფერია. ყველა ჯიშის ვაზის გაშენება რეკომენდირებული ხეზე კი, ნებისმიერი ჯიში ხეზე ძალიან კარგად გვარობს. თუ არ არის რაღაცა სპეციალურად გამოყვანილი რაღაცა, რომელიც იძულარი უკვე და არის შემასახლეში. ყველა ძალიან კარგია ხეზე. აი, რისი გამოსილებაც გვაქვს და შეიძლება თქვა საფერავი გადასარევად გვსნობს თავს. კაციტელიც ეს დასავლეთის ჯიშები ხო სულ ყველა მე ეხლა საფერავზე და კაციტელზე იმითო დავიწყე ლაპარაკი, რომ აი ნუ ითვლება რომ ეს აღმოსავლური ჯიშები არა, აი ზუსტად ნახეთ ძალიან კარგად არიან ორივე. ცოლიკაური კი როგორ არა, ცოლიკაური გადასარევა თარიღზე, ცოლიკაური ძველ შავიც ოცხანური საფერეც დასავლეთის ყველა ჯიში აღმოსავლეთისაც ყველა ბატონებო ცალცალკეთ ვინაც კი ბატონო იკითხეთ, მაგრამ მოკლედ ეხლა მე შევესწები აღოცე რომ რა იქნებოდა კარგი ჩემი აზრით, აი რას დავარქმევდი კარგო ენახს, აი ერთ ჰექტარზე ვილაპარაკოთ. მაგრამ პირველ რიგში დავიწყოთ გარედან, რომ არის კარგი ცოცხალი ხობი. აი ზოგი მხრიდან, გაბატონებული კარის მხრიდან მაინც ეს არის მაღალი ხეები, რომ ეს კარი გადადეხოს. ეხლა რა ხეებს გირჩევთ აქ? ცაცხვი, წყავი ნარაცვანია თან და ამიტომ მუხა, პანტა, გოვენია ძალიან თაფლოვანია და ამიტომ და გლედიჩია და ყველაფერი რაც ადგილობრივად არის და რაც მოგწონს და სულ ერთია რაც კიდათ ყველაფერი. უბრალოდ იფიქრეთ იმაზეც, რომ აი ამ გარსაფარში იყოს ბუჩქებიც, კუნელი, ასკილი, იყოს ლიანებიც, ლიანებიდან ეკალა, სურო, გლიცინია, ველური ვაზი და იყოს ეს თავისთვის კულტურული ვაზის თუ ვინაც რომელიმე. იპანი, მურყანი, ეხლა ეს ოცხალი ხობე რას აკეთებს ამაზე თავიდან აღარ მოხვები ხო იქ? ხდება რაღაცა ძალიან უცნაური პროცესები, იქ მრავლდებიან მავნებლების მტაცებლები, იქ რაც ბევრი კარგი რამე ხდება. ამის შემდეგ ეს ჩვენი ნაკვეთი უნდა დაიყოს 4 დაახლოებით ტოლ ნაწილად, მაგრამ ამ 4 ნაწილში არ შედის კიდე ერთი, რომელიც ალბათ საბოსტნე დასჭირდებოდა ადამიანს,
და მე საბოსტნე საბოსტნის კარტა კიდე 4 4-ად უნდა იყოს დაყופილი. 4-ად უნდა იყოს დაყופილი, იმიტომ რომ აი მორიგეობით ვაძოთ ამ 4 ნაკვეთზე. ეს ჩვენი ცხარი იქნება თუ ძროხა თუ ვაჟი ეს მორიგეობით ძოება იწვევს იმას, რომ ბალახის საფარი გაცილებით აქტიურად იზრდება. ძალიან აქტიურებს ბალახის დაცეს. ესე იგი ჩვენი მიზანი უნდა იყოს იქ, რომ შედარებით პატარა ნაკვეთზე უნდა იყოს შეშვებული ბევრი ცხოველი. ცხოველი. ბევრი მძოველი ცხოველი, რომ მეტი ნაწილი ბალახის იყოს გათელილი და არა შეჭმული. და აი ეს აქტიურებს მერე ბალახის დაცვას. როგორც კი იქ ეს მოხდება, რომ გაიძლება იქ დაბინძურდება ესე ვთქვა, ცნობილი შეიძლება თუ არის ეს დაბინძურება, მაგრამ და აღარ მოუნდებათ იქ ცხოველებს გაჭერება, მერე უკვე უნდა გადაიყვანოთ მეორეში, მერე მესამეში, მეოთხეში და ამასობაში პირველზე უკვე ბალახი უნდა ჩამოსული იყოს კარგად. და ესე ერთი ან ორი წლე შეიძლება დაჭირდეთ წელიწადში. ხო, მე თამავს და კიდევ ვაზის გასაშვებად საუკეთესო არის უნაყი. აი ამ ბოსტანში კიდევ ძალიან კარგია, თუ გეკნებათ რამოდენიმე თიგის კაცს. ეს კარგად უნდა იყოს შემოღებული, იმიტომ რომ ცხოველები ცხოველებთან ერთად ეს არ შეიძლება. მაგრამ შეიძლება ეს კაცი ამოძირაოთ და ფუტკარი ფუტკრა დაიღუპება და მე ეს გაბრაზებული ფუტკრები კიდე ცხოველებსაც კარგად გვარიანად დააზიანებენ, შეიძლება დახოცონ კიდევაც. ეს გარდა იმ ხეებისა, რომელზედაც ვაზი გვაკაშვებული, აი ძალიან გირჩოდით, რომ კიდევ გაგეშვათ რაღაცა ისეთი ბუჩქოვანი მცენარეები. შეიძლება ნებისმიერი კენკრა. შეგიძლია გავუშვათ ჯონჯოლი, დაფნა, ავიცი, ბევრი რამე შეგიძლია ესეთი გააკეთოთ. ოღონდ ძალიან ყურადღება უნდა მიაქციოთ იმას, რომ აი ეს ძალიან ინტენსიური ჩდილი არ მიიღოთ. ეს უნდა იყოს ნათელი დღე. იმისათვის, რომ ბალახის ზრდა არ შეფერხდეს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბალახის საფარი იყოს ესეთი ყოჩახი. არა მარტო იმიტომ, რომ ამას მერე ის ჩვენი ცხვარი ან ძროხა ძოვს. არა, იმიტომ, რომ აი ნიადაგის ზედაპირთან ახლოს გაჩენილი ფოტოსინთეზის პროცესი, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნიადაგის ჯანმრთელობისთვის. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ნიადაგის შიგნით არის სინესტე, სიგრილე. აი ფოტოსინთეზი აგრილებს იმის ქვეშ და ამიტომ ეს დღის კონდენსატიც ჩნდება და სინესტე და სიგრილე. აი ამ მკვდარი ორგანიკის გამო იქ არის ძალიან ბევრი საკვები ამ მიკროორგანიზმებისთვის და აი რა შენი შეკითხვაზე პასუხი არის ფაქტიურად. აი ეს არის ნიადაგის სიღრმეში მოვლა. ჩვენ არ ვთხრით არაფერს, მაგრამ ისევ აკეთებთ, რომ ის იყოს ძალიან მოვლილი და ჯანმრთელი და ნოყიერი და ყველაფერი. ეს რა ბალახზე თქვათ, ბალახზე რამდენიმე სიტყვა. მაგრამ მე ძალიან გირჩევდით, რომ თქვათ, იქ დაგერგოთ სათაცური. იმიტომ რომ გამოიყენებთ ამას ძალიან კარგად და მრავალწლიანია და რატომაც არა. პირსუშხა, პირსუშხა არის, რასაც რუსები ეძახიან ხრენს. და ძალიან კარგი მცენარეა ეს, ჯერ ერთი
სოკოვანებს არ უყვართ მისი სუნი. ეს ერთი. და მე მეორე კიდე აი ძალიან სამკურნალოა. ძალიან სამკურნალოა, მე მქონია შემთხვევები, რომ აუს რატომღაც არ შეიძლებოდა მასზე წამის მიცემა და ფილტვების ანთების დროს აი ამაც პოთლებს რომ დავადებდი. დამთავრებული იყო იქ. აი ერთ საათი ფილტვების ანთება აღარ იყო. საოცრებს აკეთებს ეს სცენარი. და თან ამის გარდა მისი ფესვების გამზადება ძალიან გემრიელი საწებელი, რომელიც თუ დოგი თუ მიყვართ, ნუ დაახლოებით იგივე გემოსია. გარდა ამისა, კარგი იქნება თუ იქ მოაბნევთ ხოლმე. სადღაც ოქტომბრის ბოლოს თუ მოაბნევთ ხოლმე სამყურას თესლს. გავიცი, იონჯაც რატომაც არა. ამ შემთხვევაში ბალახის სიმაღლე თქვენ ხელს აღარ გიხდით. თუ დათესავთ იქ ტაპინამბურს, ანუ მიწავაშლას, ძალიან კარგი არის კიდევ. ამარანტი ჯიჯილაკა ჩვენებურად. აი აბზინდაც კი, რომელიც ითვლება რომ სრულიად უარგისი ბალახია, ძალიან კარგია. შეიძლება სპეციალურად არ მოგინდეთ ამის დათესვა, მაგრამ ძალიანაც თუ შეებრძოლებით, ახლა თუმცა ყველაფერი დაიპყრო ხო, კი უნდა შეკვეცოთ მაშინ იმისი არეალი, მაგრამ შეიძლება გიამას ერთი. კი, აბერა. აი აბზინდათი მე ზაღს მოურჩინე ემტერიტი. ერთი. კი ბატონო, კი. ისე რომ ხოვითომ ის არის სარეველა, მაგრამ აი ამ ამბავში არა ძალიან ძლიერი მოქმედება აქვს ამას ამეთი. ძალიან ბევრ ამას კონალობენ. მაგრამ აი ამის გარდა ქიტონი ნაკვეთისთვის არის ძალიან სამკურნალო ეს. ეფს წამლავენ როგორც ვიცი აბზინდას ნაყენით. ის არ დახილის ხებს. ი არ დაქირდება, თუ დაქირდებათ კი გამოიყენეთ და შეცავლეთ, მაგრამ არ დაქირდებათ. ეხლა რაღაც შეკითხვა გაჩერდა და ეს სხვადასხვა ხერხემცენარე სხვადასხვა სიმაღლისა და ვენახი უცურმასურო იქნება ვიზუალურად. და ბატონო, ყომში, ფშატი, ნერვი, თხილი, ეს ყველაფერი შეგიძლია ერთ სიმაღლეზე დააყენოთ დაახლოებით. და ამ მაღალ ხერხს ნუ გაუშვებთ ბატონო. ო. დაახლოებით 4 მეტრის სიმაღლეზე. აა 3-დან 5 მეტრს იმათონდა შეიძლება დააყენოთ თუ გინდათ რომ ადვილად იყოს მისადგომი და მოსაკრები და რა ვიცი ეს. გარკვით ეს გიბთანეთ. გამარჯობათ კი ამას. დაგიმარჯოს. მაინც და მაინც ვენახი იმას ხენი რა ქვია, გაუმაზე ასე ვთქვათ. ვერ ეხა ჩავერთე. ალბათ ისაუბრეთ, თუ ისაუბრეთ აღარ გამცეთ პასუხი და მერე ვიდეოს ვნახავ. ორი შეკითხვა მაქვს. პირველი, მაშინ ინგასთა რო ვისაუბრეთ ხეზე აყვანის შესახებ. იმის მერე ბევრი მოვაგუგლე და ძალიან ბევრი ამბობს, რომ ვაზი არა თუ ჩაგრავს, არამედ რამოდენიმე წელიწადში კიდევაც კლავს, ანუ ახმობს, ასე ვთქვათ, იმ ხეს, რომელზეც ადის ვაზი. ხო და მათ გააჩნია, რომელ ხეზე ავიყვან, თუ ყველ ვერ ზოგს ერევა, ზოგს ვერ ერევა. თუმცა ამავე დროს ეხა იმ დღეს გიორგი ნათენაძის ის ნახე სურათი და ვიდეო, რაღაც 4 საუკუნის ვაზი იყო ასული რაღაც ბალზე და ეხა თუ მოსაკლავი იყო 4 საუკუნეში ვერ მოკლავ და ამიტომ პირველი შეკითხვა, ხეს გააჩნია თუ არ და მეორე, სოკოვნებზე, ჭრაქსე და ნაცარზე რამე თუ ისაუბრეთ აღარ მიპასუხოთ ნახავ, მაგრამ თუ არა და იქნებ რამე ისეთი ვარიანტები არის, რომ რაც შეიძლება ნაკლები და ნაკლები სპილენძი და გოგირდი გამოვიყენო. მადლობთ წინასწარ. ჩემი გამოცდილებით სოკოვნები საერთოდ არ აწუხებენ ხეზე გასულვას. საერთოდ არ ჩდებიან უბრალოდ რა. ხო და რა შეეხება იმას, რომ ხო ვაზი მოკლავს ხეს? არ კლავს ბატონო, ეხა თუ მაინდამაინც მასე გაუშვებთ, რა ქვია, შინდზე რომელიც ნელა იზრდება,
ой შეიძლება მოახსენოს ხო იმიტომ რომ მაგრამ არ უნდა არჩიოთ ახლა მაინდა მაინც ესე განსაკუთრებულად ნელაც არ მცენარეა აი ჩამოვთვი მე რა არის კარგი ჩემი გამოსილებით და ისტორიულად ماشي იყო ორ ხეზე ეს არის თმელა და ეს არის კოლხური ხურმა და ჩემი გამოსილებით ძალიან კარგად არიან ჩვენი ვაზები კომისე ალუბალზე ფშატზე ლეღზე თხილზე ბალზე ხოდა კლედიციაზე მაგრამ ამოარჩევთ რა აი ჩვენი შემდეგი შეხვედრა მინდა რომ დაუთმოთ იცით რა ეს რომ აი უკვე გააკეთოთ გაშენებული ეს დაბლარი ვენახი აი ამ დაბლარ ვენახში რა შეიძლება რომ გავაკეთო რომ დაბლარად კონდეს ამ რეგენერაციულის მიხედვით აწყობილი და მეორე ნაწილი მინდა მიუთვლათ იმას რომ თქვა დაბლარი მაგ და მინდა რომ მაღლარად ვაქციო და მასში როგორ მოიქცე აქ არ გulis ხო იმას რომ გავჩერე ეს დაბლარი და თავიდან დავრგე მე ხო ხო იმიტომ რომ ეხა მაგ ამბავმა თუ დაუშვათ სოკოვნების სოკოვნები ხა მოგეხსენებათ აი ყველაზე სერიოზული პრობლემა რაც არსებობს ვაზის ამბავში ეს არის მაგ ამბავმა თუ დაუშვათ ხეზე ხო პირველი ფოთლები იჭერსოთ რაღაც ესეთი თქვით ხო აღარ უშვებს ვაზამ თუ სოკოვნების თემა მოაგვარა აი ძალიან კარგი რაღაცა გამოდის რეალურად აკი რთულდება მოკრეფაც რთულდება ბევრი რაღაცა ტექნიკური თემა რთულდება მაგრამ სამაგერთ აი სუფთა ნატურალური პროდუქტი გაქვს აი რაც კი რამე შეიძლება არსებობდეს თუ იმ სპილენს და გოგირცაც აღარ ისმა რაც დაშვებულია და დაბლარიდან მაღლარზე აყვანაც არაფერი არ არის. უბრალოდ ნუ ხა დრო დასჭირდება, როდესის ხები გაიზრდება და ასე, მაგრამ როგორც არის ეს ძალიან კარგი აზრი და იდეაო. იცით რა? აი იქნებ ესეთი რამე გეცადათ, რომ აი იმ ნაკვეთში რომელშია თქვენ ახლა ვენახი გაშენებული. ან ხობესთან სადმე არ არის რამე ხე? მიურგეთ რა ერთი. არ არის ხეების მეტი რა არის, ერთი 4 ხე მარტო კომში მიდგას, აი დიდები უკვე სერიოზულები და მაგას მე აუცილებლად მიუშვებ ერთ-ერთ. ოღონ თუ უკვე გასტილ ხეს უნდა მიურგოთ, ის კომში კარგად კაცრად უნდა გასხრათ. იმიტომ რომ იქ კომში ძირში მკვდარ ძირში ვერ გაიჭდება ვაზი. ну ert mosavals komshisas dakargat tuza mets ara komshi zaanadvilat amoiqris meore tsels tsionieri khe ikneba da lazits ukve shesuli ikneba da shekhedavt imitoro me mesmis ro moqolils ara ak ekhla damajereblopa da zala tkvanit ro nakhavt imas araperi arjobia ai na nakhet es ra komshe zalyan kargat ari ai tuta tu ari sadme tutaze mevisvit tuta ari zalyan kargi რა ვიცი, კიდე და არის ხო ხო ჩამოთვალეთ ეს უკვე და ეს ხო და არ გიტავა სხვა შეკითხვა ხო არ არის კიდე ხო ბალახსეულა ბალახობდი და თუ ამასობა ის შეკითხვა გაჩდება ნახავ ამასაც და თუ თქვენ მოგინდება თქვენ იკითხავთ აი ჩემი რჩევა იქნება რომ ის რაც ითולה რომ აი ცუდი სარეველა მარტო იმიტომ რომ ვიღაცა ასე ჩათვალა ნუ დაუცხებთ ამას ბრძოლას აი აბრინდაზე ახლა ხან ილაპარაკა ლევანმა რომ ეს არა ეხა თუ ძალიან აგრესიულად გავრცელდება ეს აბრინდა მაშინ მოგიწავთ ახლა იმის არეალის შეკვეცა იმიტომ რომ იმას მეレ პილოტი არ ჭამს და ცხოველის ჩართულობა ამ ნაკვეთში კიდე ძალიან მნიშვნელოვანია. აი ჭანგა მაგალითად. აი ჭანგას არავითარ შემთხვევაში არ შეებრძოლოთ. ანუ იცი მე ამ ბალახს რატო თვლიან ეგეც საშინელებად. ალბათ ერთადერთი მიზეზი რატომაც შეიძლება ჩატოლოთ რომ ჭანგა არის ცუდი რომ აი ძალიან თნელია რომ ჭანგიან ადგილს მერე მიიჩეთ ის სახე რომელიც ახლა ითვლება რომ არის მოვლილი პოსტნის ან მოვლილი ვენახის სახე რომ მაგალითად ამიტრის გარდა იქ არაფერი არ ჩაჭანებს ეს ნელია ჭანგას შემთხვევაში და სხვა რასაც შევებს ის
არის ძალიან ესეთი სიცოცხლის უნარიანი. ძალიან აქტიური ფოტოსინთეზის პროცესი არის ჯანკაში თითქმის მთელი წლის განმავლობაში. ანუ დღის კონდენსაციის დაიჭერს და შესაბამისად ეს უკვე ნიშნავს, რომ იქ მის ქვეშ არის ძალიან კაი პირობები ამ ნიადაგის მიკროორგანიზმებისთვის და აუცილებლად იმის ქვეშ იქნება ძალიან კარგი მიწა. და ნახავთ ამას, ყველა შეადარებთ და ნახავთ ამას. აი აბზინდაზე მესმის, რომ შეიძლება ვიღაცამ გკარს, რომ ეხა ძალიან ბევრია და ეს უნდა, ხო, კი ბატონო. ძალიან ბევრი არ ვარდა, მაგრამ ისე ცოტა ჯობია, რომ იყოს ჩემი აზრით. და ეს ჭანკა კიდე რამდენიც იქნება იქნება. თან არის ერთი ძალიან კარგი გზა. რომ რაც მე მინდა ის ბალახი რომ ვახარო. თუ ამას მე გავაკეთებ ოქტომბრის ბოლოსკე თუ მოვაბნევ იქ ტესტს, როცა აი უმეტესობა ბალახებისა უკვე დაძინებისკენ მიდის ან კვდება უკვე, იმიტომ რომ ერთწლიანი იყო. ეს ჩემი სამყურა იქნება თუ იონჯა თუ აი სხვა რამე მრავალწლოვანი პარკოსნებზე მაგალ ძირითად აპარაკი. ესენი წამოისდებიან. წამოისდებიან და ზამთარში, როცა ის სხვა ბალახი უკვე პრაქტიკულად აღარ არის. ცოცხალი ესენი გაისდებიან და მერე უკვე იმას გაუჭირდება, რომ ეს ჩვენი დათესილი დაჩაგროს. ხო, ეს პატარა ესეთი ილეთიც შეიძლება, რომ კარგით ეხლა რაღაცა ის არის და შეკითხვა თუ არის რაიმე ბალახი ამ მცენარეზე, რომელსაც აქვს მკვეთრი უკუჩვენება ვაზისთვის. ან მნიშვნელოვანი უკუჩვენება. არა მგონია იცით. შეიძლება მე არ ვიცი ახლა. არ ვიცი გემოზე რა გავლენას ახდენს. ახლა ვიღაცები გწნობენ ამას, რომ თქვათ ეს ამ ვაზის გვერდი თურმე პიტნა იყო დარგული და ღვინოს რა დალევენ იმით ხდებიან. მაგრამ არ ვიცი ხა, მე ვერ ვარჩიო ხლა ესეც ამეთ. აი ესეთი უკუჩვენება შეიძლება რომ იყოს, მაგრამ სხვა რო ვაზი დააზარალოს ან რაღაცა პრობლემები შეუქმნას ან მავნებლების თვალსაზრისით ან აღთქმულების, ეგეთი არა, არა. იმას მე მქონდა რაღაც შეკითხვები თუ შეიძლება. ერთი ის მეკითხა სწორედ დაბლარის მაღლარზე გადაყვანა როგორ ხდება თქო, მაგრამ მართლა ჯობია თუ ამას ცალკე საუბარს მიუძღვნით, ეს გადავდოთ. ალვე და თუ ალვე იქნება ესა. ხო და კიდე რამდენიმე შეკითხვა მქონდა, ერთი ამის მსგავსი ოღონდ ესეთი რომ თქვა ხეხილი მაქვს, ხეხილის ბაღი მაქვს. და მინდა რომ იმისი ნაწილი გამოვიყენო იმისთვის რომ ვაზი გაუშვა. ანუ საწყისი პირობა ისაა რომ ვაზი კი არა მაქვს, ხეხილი მაქვს, მაგრამ მინდა რომ ვაზიც გაუშვა. ესეც შესაძლებელია. კი, კარი, გაცილებით უფრო ადვილი ვიდრე დაბლარი ვენახის მაღლარად გადაქცევა. გაცილებით უფრო ადვილია. და აი თუ მინდა მე ჩავინიშნავ და ხვალ ამაზე აი კარგად, თუმცა ეხლაც ვიტყვი მოკლედ. აქ არის უბრალო ამბავი ერთი, რომ აი ეს ხეხილი უნდა ძალიან კაცრად გაისხლას. ყოველ შემთხვევაში ისწირები მაინც, რომელსაც გვინდა რომ ვაზი მიურგოთ, რომ 17-მა ჩრილმა არ გააჩეროს ამ ახალტარგული ვაზის გასდა. და მომავალს უკვე ეს ხეცრი მშვენივრად იქნება და ეს ახალი ვაზიც თეობათო. აი ახალი დარგული ვაზი თუ კარგ პირობებს შეგვქნით 3-4 მეტრი შეიძლება გახდეს სიმაღლეში. იმავე წელს შეიძლება 1-2 მტევანი დაამწიფოს. დარგვის წელსვე, აი წელს თუ დარგავს წელსვე შეიძლება 1-2 მტევანი დაამწიფოს, თუ კი აი ეს გაზდის საშუალება ანუ საყრდენი თუ ექნება. შეიძლება კონკრეტულად
რამე გავრცელებულ შემთხვევაზე ცოტა მეტი ლაპარაკი ცალკე. აი მაგალითად ეხა გავრცელებულ შემთხვევა რა იქნება, რომ ვიღაცას აქვს ათმის ბაღი, ან ვიღაცას აქვს ვაშლის ბაღი, ანუ იმას გარდა იმისა, რომ აზის მირგვა ჭირდება, კიდე რაღაცეები ჭირდება. რომ თქვა ხეებიც დაირგას ეს, გადაიქცეს რეკომენდაციულად, აი რათან მიმდევრობით, როგორ ჯობია, შეიძლება მაგაზე ცალკე ღირდეს. აი ვიცი. აშენ თუ კიდე ცალკე ვისაუბროთ, ან ხვალვე და თუ არ მოესწრება მაშინზე. ერთს კი ახლა ვიტყვი, რომ ატამზე არავითარ შემთხვევაში არ მოჩევ არავის მე ყურძნის გაშვებას. მეორე მიზეზის გამო და ერთი მთავარი მიზეზი ეს არის, რომ ადამი ძალიან ცოტა ხანს საცხოვრობს და არ ღირს რა. მაგრამ ათმის ბაღის გამოხშირვა შეიძლება ვთქვა, ხო, ნახევარი ატმების ნაცვლად გაუშვა კომშები და კომშებზე კიდე ვაზები გაუშვა. კი, დათო, კი, ნამდვილად შეიძლება, ეგ შეიძლება ათმის ბაღი ძალიან კარგი სასტარტო ის იყოს პირობა. იმიტომ რომ ატამზე გაუშვებ ამას, გვერდით მიურგავ ჩემს საცურველ ხეებს და 2-3 წელიწადი იქნება ამ ატამზე ჩეობატონო ეს შენი ვაზი და მეორე უკვე გადავა იმ ხეზე. გადაყვანა არ არის თული საკითხი. და გადაიყვან მეორე უკვე იმ ხეზე, რომელიც არჩეული გახდა, რომელიც დაარკე. ეს ძალიან რთულია. ამ დროს ძალიან რთულია ხოლმე ცხოველების ჩართვა. იმიტომ რომ ახალდარგულ ლას ან ახალდარგულ ხეს ისინიც სიამოვნებით შეექცევიან, მაგრამ ამ წლებში ორი გზა გვაქვს ჩვენ. ან ფრინველებზე გადავიდეთ, ფრინველების ჩართვა და ხორი არ ჭამს ნერგს. არც ყურძნისას და არც იმესას, რა ქვია, ვაშლისას და არაფრის ნერგს არ ჭამს. აი ამაზე ხორი და ფრინველები და ან თუ მაინდამაინც ძალიან გვინდა რომ იქ ბალახის ძობელი ცხოველები ჩავსოთ, მაშინ სათითაოდ დაგჭირდება ყველა ხის დაცვა. რაც არ არის ადვილი საქმე ხო. ამ ხორთან დაკავშირებით კიდე ისეთ შეკითხვა მქონდა, რომ ისეც გამიგია, რომ ადრე მუხაზეც უშვებდნენ ამ ვაშსო და მუხა მესმის რომ შეიძლება დიდია, მაგრამ ჯუჯა ჯიშებიც არსებობს ხო ალბათ. მუხა რო აი ხორთან კომბინაციაში ეს მუხა და ვაზი თითქოს კარგი და თუ იცი რა შეასაქმე, მე მაგ გაგონილია ესეთი ტერმინები: რცხილა ღვინო, მუხა ღვინო. აი მუხა ღვინოზე კიდე შეიძლება იფიქრო, რომ მუხის კასრში ხო არ არის დაყენებულიო. მაგრამ რცხილა ღვინოზე ხო შეუძლებელია ახლა იმის ფიქრი, რომ რცხილისგან კასრი გაამზადა ვიღაცამ და იმაში ესა. აი ეს ყველაფერი მე მგონი მხოლოდ იმის მაჩვენებელია, სხვადასხვაც ეს აღმოსავლეთში მაგ ესეთი რამეები გაგონილი. იმის მაჩვენებელი მგონია, რომ მუხაზეც ჰქონდათ ვაზი და რცხილაზეც ჰქონდათ ვაზი. მუხა ძალიან კარგი მგონია. ძალიან კარგი მგონია და გაიცხლება. და თუ არ არის ეგ პრობლემა, რომ ძალიან დიდი ისდება. ბატონია, ერთი კითხვა მაქვს, თუ შეიძლება. აა, ვისაც აი სიტყვაზე პლანებად აქვს გაშვებული ვაზი. ეს ცოდნა დაკარგული, აი რაც თქვენ თქვით, რომ აღმოსავლეთშიც უშვებდნენ ხეზე ვას, მაგრამ ეხა აღარ იყენებენ ამას და შეიძლებოდა რომ საძოვრებად გამოყენებულიყო სიტყვაზე ამხელა ტერიტორია და რაღაც პრივეს იკარგება ეხა. ეს ცოდნის და ეს ბრალია, რომ ცოდნა აღარ არის თუ თუ აი სიტყვაზე ხარისხობრივი თვალსაზრისით ხო არ არის უკეთესი სიტყვაზე, აი რა სხვა არის აი ხეზე აღშევასა და მანდაბად კეთხეთ. ხარისხობრივად ბევრად უკეთესია ხეზე გაშვებული ვაზის მოსავალი. იმიტომ რომ ვაზი ბუნებრივად არის მცენარე, რომელიც აუცილებლად ხეზე ისდება. დამოუკიდებლად ვაზი არ ჩდება ბუნებაში არსად. ხეზე უნდა იყოს აუცილებლად. და მე გარდა ამისა, დავიდან ვილაპარაკე ამაზე ცოტათი, რომ ბევრთა სისტემა გაცილებით ძლიერი, გაცილებით ხო მათ ჩადის. ეს მრავალწლიანი ნაწილები აქვს. გაცილებით დიდი და ამიტომ იქ ძალიან დიდი რაოდენობით გროვდება ეს საკვებიც და კიდე სხვა რაღაც ქიმიური საშუალებებიც და იმაზე ფიქრი, რომ ზედა აკლდება არის სრულიად ზედმეტი, არანაირად არ დააკლდება ვაზმზე, არ დაიკლებს ის მზეს. ის მოექცევა ზევიდან ამ ხეს
და შეიძლება ამ ხერს დააკეთეს მზე. ია. ასა პერსპექტივაში არ და. ათაც აი აუცილებლად უნდა თქვენი მაგალითი გაიჩინოთ რა. არ არის ეს ძალიან ძნელი. მე მესმის რომ ძნელია თქვათ რა, თქვათ 7 ჰექტარზე ეს გავაკეთო, მაგრამ რამდენიმე ძირზე მიუშვით და ნახავთ მე. შეადარებთ მე ამ ხარისხს და ყველაფერს. Я მას მორწყვასთან დაკავშირებით მაგ ერთშე კითხვა არ ვიცი ისაუბრეთ თუ არა. ესე იგი მე ხო ატენში მაქ ვენახი და ესე იგი გამაგიჟეს რა იმ ხელა ვაშლის მე დასავლეთიდან ვარ იმერელი ვარ და პირველად რო ვნახე ეს ნამდვილად გამიკვირდა ხა ჩვენთან არავინ არაფერს არ წავს. იმ ხელა ვაშლის ხეებს რწავენ რო აი გაგაგიჟებენ. ყველაფერზე წყალი აქვს მშობული თან ესე კვირაში ერთხელ და მიდის ულ დავიდარაბა არა გადმომიგდე რო არა ჩემია წყალი დღეს ყალზე გასულა. კი ბატონო. მე ხა სხვა პრინციპის გამო მინდოდა რო ურწავზე გადავსულიყავი, ნუ რა უფრო მეტად ნატურალური მგონია რო ნალექსე ხარ დამოკიდებული და პლუსე ხა რაც უფრო მეც წყალს მიუშვებ მგონია რო უფრო დააგდებს ასე ვთქვათ ხარისხს. მაგრამ ამის გამო მაქვს ამ შემარჯვენა ხელთან სულ დავიდარაბა არც მიჯერებს უბრალოდ ახლა როგორ არ მიჯერებს მაგრამ სულ არის მაღაზე კამათი რომ ბიჭო მოსარწყავია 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 ეხა შეკითხვა რაში მდგომარეობს ვაზი რამდენადაც ვიცი არის გვალვა ამტანი მაგრამ აი ეს ჩვენი ღამის კონდენსატი და დღის კონდენსატი თუ ორივე კარგად ასე ვთქვათ დავიჭირე იქნება ის საშუალება რომ აუშვათ მთელი აგვისტოს განმავლობაში არ მომივიდა წვიმა გაატანინებს თავს იქნება სამყოფი ხა მე მესმის შეიძლება ხა ბოსტანზე და იმაზე იყოს ის კონდენსატები მაგრამ აი ვაზისთვის საკმარის კონდენსატს დავიჭერ კი რა თქონდა კი რა თქონდა პირიქით ბოსტანზე უფრო ძნელია ეს ბოსტანში უფრო შეიძლება დაგჭირდეთ მორცხვა მაგრამ არა კონდენსატს დაიჭერს ბოსტანში კიდე იცით რა ართულებს საკმეს რო იქ ბალახის სიმაღლე კაცრად ნაკლები უნდა იყოს იმ ბოსტნეული სიმაღლეზე და ეს უკვე ძალიან ართულებს ამოცანას და ვენახის და მითუმეტეს მაღლარის შემთხვევაში დაბლარშიც დაიჭერთ უბრალოდ აი ეს გახსოვდეთ რომ როცა ბალახს გათიბავთ ძირზე არ გათიბოთ ნოლზე თუ გადაბარსავთ ხო იქ გაქრება ფოტოსინთეზის პროცესი და შესაბამისად გაქრება თხის კონდენსატის და თქვენი მცენარეები ისე ჩოქში აღმოჩნდებიან რომ აი ძალიან გაუჭირდებათ გადატანა ამის როგორმე უნდა მოახერხოთ რომ გაიქიბოს ეს დაახლოებით 30 სანტიმეტრზე აი ისე რომ საერთოდაც რო არ გავთ ეხა მე სპეციალურად თავიდანვე მქონდა ცხრების თემა ასე ვთქვათ გულში ალბათ გახსოვთ თუ არა წინა წელს მე მყავდა ხრები და ტურემა შემიჭამეს სამწუხაროდ. ხო და ამიტომ სპეციალურად 90 სანტიმეტრზე საკმაოდ მაღალზე დავაყენებინე პირველი ისა რა ქვია შტამი. ხო და საერთოდაც რო შევეშო ამ ბალახს და ну ეხა მკვარი მულჩის ამბავში კი გასაგებია მაგამ ბავში, მაგრამ ისე რომ მიუშვა და იყოს და იყოს რა რა უჭირს ეხა ჩვენთვისაც ეხა გეტყვით. ადვილი იქნება და გეტყვით. აი აუცილებლად უნდა ნახოთ მე აუცილებლად ამ საღამოსვე დავდები ვიდეოს შემეცდები რომ მონახო რუსულადაც ინგლისურად არის ისე მაგრამ რუსულადაც არის ატარგნე იცით რა ხდება რომ თუ ფეხზე მდგომი ბალახი დარჩება ზამთრის განმავლობაში ეს ძალიან ცუდი არის რაღაცა მიზეზების გამო მე კარგად ვერ ვიგებ რატომ მაგრამ ნიადაგის დამჟავება ხდება ნელ-ნელა და სრული გაუვარგისება და გაუდაბნოების ძირითადი მიზეზი ეგ არის ხოლმე. აი, მე ვახსენე ადრე და ეს არის ალან საური. აი, ეს კაცი აკეთებს საოცრებს აფრიკაში, უდაბნოებს, ამწვანებს იმითი, რომ აი ეს როტაციული ძოვება, აი ძოვების პრინციპებია კარგად დამუშავებული. აი, საკონელი შევა რაღაც ადგილზე ბევრი აი როგორც ახსენე ახლა და ბალახი ჩდება და თან სიმაღლის კონტროლი ამ შემთხვევაში ძალიან ადვილია და ნიადაგი ხდება უკეთესი და აი ბალახის დატოვება
საშიშია. მაგ შემთხვევაში მაშინ იმას გირჩევთ, რომ აი ბოლოს მაინც როცა მოსავალს აიღებთ, აი მრთველის წინ გათიბოთ, ბატონო, დაყაროთ იქვე. და აი მრთველის მერე მაინც ჩაუშვით იქ მეზობლის როხა ჩაუშვით კაცო. თუ თქვენი წყარი არ გეხოლებათ რაღაც. აი ჩაუშვით ისე, აი ორი თვე იყვნენ იქ და რას უნდათ ისაკეთონ იმს როხება. აი ეს უკვე აი ამ ცუდ რაღაცებს ისგან დაგასხვევთ, ამ ცუდი რაღაცებისგან დაგასხვევთ. იმიტომ რომ ვაზი საშილად ვერ იტანს მშავენია დაკს და ძალიან კარგი. უცბად კი არაფერი მოხდება, მაგრამ აი ნელ-ნელა მოსავლის ხარისხი გაფუჭდება, რაოდენობა გაფუჭდება, ვაზი დაკვირდება, დავადებები გამრავლდება. აი ესე მოხდება ნელ-ნელა. გატყიურდება ასე ვთქვათ ცოტა. არა, არა, პირიქით დაკნინდება. დაკნინდება. გატყიურებას მაინც უფრო იმასაც ახიან ხოლმე, რომ ზომაზე მეტად გაძლიერებულია და დაკნინდება იქ. დაუბედურდება ხო. კონელელა. იამას 4 წუთი დარჩა და ერთი შეკითხვა მქონდა, თუ მალე პასუხება თუ არა, მე გადავდოთ. აი, თუ ახსენეთ ნაკვეთი 4 ნაწილად უნდა გავყოთ, რომ ეს ცხოველები გრიგობით შეუშვათ, ხო? აი ეს ღობეები როგორ უნდა იყოს მოწყობილი ამ ნაწილებს შორის, მაგაზე შეიძლება ილაპარაკეთ და გამომჩა, მაგრამ ეხლა მაგ შემთხვევაში მარტო იმას გირჩევთ, რომ რაც შეიძლება იაფად, მეტი არაფერი რა. ბოცები და ეკლიანი მაუთული მორჩათავდა. და ხორმა იაროს სადაც უნდა. გადამაც იაროს სადაც უნდა, ეგ არ არის პრობლემა. აი ბალახის მძოველი რაც არის იმ ცხოველებს არ უნდა მივიწეს საშუალება, რომ ესე თავის ქვაზე იარონ. იარონ იმ შემოღობილში, რომელიც ეხლა ცოტა ხნით დაუთმეთ იმათ. მერე როცა იქ ჩავწვით, რომ ეს თავის საქმე გააკეთეს, მერე გადავიყოთ მეორეში. ეს პოტალობის მოწყობა და რაღაც აუცილებელი არ არის, ხო? არა, არა. არა, მან ცოცხალი ხობე გაჭირდება ძალიან, რომ მოეწყოს ალბათ. ალბათ გაჭირდება, ხო? და კიდე რაღაცა გინდოდა და თუ შენ? არა, მე მოვჭიდ, რაც მქონდა ჩანიშნული, კი ვიკითხე და აქ დაისვა რაღაც შეკითხვა ჩატში. ელექტრომგემსი უკვე იაფი არ დაგვიშდება, ელექტრომგემსი და არინეთა. ელექტრომსხემსზე ხო არ არინეთა ლაპარაკი? ალბათ ხო. შეიძლება აქ იკულისხება ეს ელექტრონული ღობეები. ხო ამბობენ ძალიან კარგიაო და ალბათ კარგი იქნება, კი ბატონო. მეტომეთ ეს როგორც მე გამიგია მზის პატარეებსაც მუშაობს ეს და თვათადვილია ხო. არ ვიცი კი რატომაც არა. რატომაც არა. კარგი, აბა აღარ არის შეკითხები თუ კი? კარგით, მე მგონი ახლა ჯობია დავიშნოთ ერთმანეთს, იმიტომ რომ მაინც გაგვეთიშება უკვე და მეტი რა გზა გვაქვს და აი ხვალ ვისაუბრებთ ესე იგი დაბლარ ვენახზე ერთი მხრივ და მეორე მხრივ კიდე თუ ვინმე სურვილი აქვს რომ დაბლარი გადაიყვანოს მაღლარად აი ამაზე და კიდე აი ამ დათოს შეკითხვაზე რომ ხეხილის ბაღი მაგ და ის როგორ გადავაქციო მაღლარ ვენახად აი ამ სამ რაღაცაზე შევესწრებით საუბარს და რომეს ვერ მოვასწრებთ მერე იმას ეგისთვის გადავიდეთ. უმრავლესი მადლობა. დიდი მადლობა. გამემშვიდობთ. დიდი მადლობა, კარგად იყავით მეგობრებო. აბა. აბრეგზელებთ ყველას. არა, გაიხარ. მე ხელში ყანცი მიჭირავს და თქვენი არ ვიცი. ხო, იცი რა მეც მიჭირავს, ოღონდ და იმ ხანს დავახურე უჩინავე ჩინის კუდი მხოლოდ. ო, ძალიან კარგი. ძალიან არ დავიხურე. აბა დროებით, აბა ხვალამდე. მადლობა დიდი. კარგად იყავით. გაგიმარჯოთ, გაგიმარჯოთ. ო, მადლობა, აი ვაჭახუნებ ხო. ვიჭახუნებ, აბა. კარგად იყავით, ბედნიერად, ხვალამდე. ხო.